ფოთის საჭადრაკო სკოლაში ირაკლი ბოჭიკა ლოლუას ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალი გაიმართა. მის სახელს ჭადრაკის კლუბის გახსნა უკავშირდება. 5 იანვარს მისი დაბადების დღეა. ფოთის საჭადრაკო სკოლა ყოველწლიურად ამ დღეს მისი ხსოვნისადმი მიძღვნილ შეჯიბრს ატარებს. შეჯიბრი შვეიცარული სისტემით 11 ტურად ჩატარდა. მასში 30 ფოთელი მოჭადრაკე ჩაერთო. პირველ ადგილზე დავით კოდუა გავიდა. მეორე ადგილის მფლობელი გიორგი გამზარდია გახდა. მესამე ადგილს კი გოჩა ჩაჩუა დასჯერდა. Традиционно ყოველ წელს 5 იანვარს ჩვენ ვატარებთ ირაკლი ბოჭიკა ლოლუას ხსოვნისადმი მიძღვნილ მემორიალს ადამიანის რომელიც იყო ჭადრაკის ფუძემდებელი ჩვენს ქალაქში რომლის მოსწავლე ვიყავი მე პირადად ასევე უამრავი ჩემი კოლეგა უამრავი მოჭადრაკე რომელიც ძნათაობაში თამაშობდა ამ ადამიანს უდიდესი ღვაწლი მიუძღვის ჩვენს ქალაქს ჭადრაკის განვითარებაში, აი ამ საჭადრაკო დარბაზის და ამ საჭადრაკო კლუბის ერთ-ერთი დაფუძნებელი გახდათ 1996 წელს და ჩვენს შეძლებს დაგვარა ვთილობთ პატივი მიეღოთ იმის ხსოვნას და გავხსენოთ ყოველ მის დაბადების დღეზე და უძღვით იმის ხსოვნას აი ამ გლისტუმის რომელსაც ჩვენი სკოლის ორგანიზებით ტარდება. ამ ტურნირზე ყოველწლიურად გვევლობ მონაწილეობას და ძალიან კარგი ტურნირია, მაგრამ მომავალშიც გაგრძელდება ეს ტრადიცია და არ დაიკარგება. გამარჯვებულები ფულადი პრიზებით დაჯილდოვდნენ.